2011 წელს, როდესაც ეკრანებზე გამოვიდა რეჟისორ დარენ არონოვსკის ფილმი „შავი გედი“, თელმა მსოფლიომ ყურადღება მიაპყრო კლასიკურ ბალეტს. ნატალი პორტმანი მეტისმეტი მონდომებით ცდილობდა განესახიერებინა მაღალი დონის ბალერინა. მართალია, ბალეტის მოყვარულებს სასაცილოდ არ გვეყო მისი ეს მცდელობა, მაგრამ მსოფლიომ დაუფასა ამერიკის კინოაკადემიამაც. ამ ფილმმა გააღვიძა ბევრი მითი თუ ზოგადი ინტერესი ბალეტისადმი და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ნიალა გოძიაშვილი, რომელთან ერთადაც ვილაპარაკებთ ბალეტს. რა არის ბალეტი, საიდან დაიწყო, როგორია ის დღეს? ქალბატონო ნიალა, როდესაც ლაპარაკობენ ბალეტს, მე მესმის რომ ძალიან დიდი თემაა, უშველებელი და ამოუწურავი, მაგრამ მაინც. საიდან ვიწყებთ ბალეტზე ლაპარაკს? აი, სრულებით გაუთვითცნობიერებელ ადამიანს ასევე რა არის ბალეტი? და ვთქვათ, რითი განსხვავდება სხვა ყველა დანარჩენი სახეობის ცეკვისგან, თუ ასე, აი რა არის ბალეტი? გასაგებია, უფრო სწორად თითქმის გასაგებია. საიდან ხა გააჩნია რითი ადამიანი დაინტერესებული? თუ მას უნდა რომ უბრალოდ თეატრში იაროს და ბავშვები ატაროს, რა თქმა უნდა ნებისმიერ სპექტაკლზე წავა და პირველ რიგში უნდა უთხრა, რომ იცოდეთ, უნდა იყოთ ჩუმად, იმიტომ რომ უნდა უსმინოთ მუსიკას, იქ არ არის ნათქვამი სიტყვა, ეს არის ხეულის ენა, ესეთ ზოგადი ფრაზები, რომ შეგიძლია შინაარსი წაიკითხო პროგრამაში ან მანამდე, ეხლა ინტერნეტი ხელმისაწვდომია და ყველაფერი. თუ ახლა ადამიანი დაინტერესებულია ბალეტით, როგორც მოვლენით, თეატრალური მოვლენით, მაშინ მან უნდა გახსნას წიგნები, გაშალოს წიგნები, გახსნას ინტერნეტი, იქ მოიძიოს მასალა, ნახოს, საიდან დაიწყო, გაიცნოს ლუი მე-14 და მისი კარი, შეიძლება ითქვას პირველი საბალეტო სტუდია, სამეფო სტუდია, სკოლა და ასე შემდეგ. გადმოვა მერე მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში, დიდ ბალეტმაისტერებში, დიდ სპექტაკლებში, ეპოქალურ სპექტაკლებში, რომლებიც დღემდე ცოცხალია, ჩემთვის პირადად საუკეთესო და უმაღლესი დონის მიღწევა მე-18 საუკუნის და რომანტული ბალეტის ჟიზელი, მუსიკიანა სხვათა შორის. მერე წამოვა მე-19 საუკუნეში, თუ დაინტერესებულია, რა თქმა უნდა. აქ უკვე აღმოაჩენს პეტრ ჩაიკოვსკის, აღმოაჩენს პეტიპას, მერე მე-20 საუკუნე მოყვება ამას და ძალიან დაინტერესებულს შეუძლია უკვე გაირთულოს ცხოვრება და 21 საუკუნესაც გადახედოს. ბალეტი არის სილამაზე, ბალეტი არის ესთეტიკა, ძალიან განსხვავებული სხვა ჟანრებისგან, იმიტომ რომ ეს არის ხეულის ესთეტიკა და ამიტომ ძალიან ბევრი ნორმა უნდა იყოს დაცული იმისთვის, რომ ეს არ იყოს უხეში, არ იყოს ზედმეტად გადაპრანჭული, ზედმეტად მგრძნობიარე, ეროტიული, თუმცა თანამედროვე ბალეტში ესეც უნდა იყოს აუცილებლად, მაგრამ ესეც განსხვავებული ესთეტიკით მოწოდებული, ვიდრე ვთქვათ კინოფილმი, ვიდრე ვთქვათ პოეზია, სპექტაკლი, დრამატული სპექტაკლი, საოპერო, რომელიც საერთოდ ყველაფრისგან განსხვავებული სიმბოლოა, სრულიად წარმოუდგენელი სიმბოლო. და თუ ის გაძლებს, რომ ჩუმად და თითქმის პირდაღებულმა უყუროს აი ამ 2-საათნახევრიან წარმოდგენას, ჩათვალოთ, რომ მას ბალეტი შეუყვარდა. თუ არა, ძალიან მალე ადგება და წავა. კარგი, და თქვათ, ჩვენ ვიყენებთ, ვიცით თუ არა, ვერ გვყვებით თუ არა ბალეტში, მიუხედავად ამისა, ვიყენებთ ესეთ ტერმინს. ტერმინი მამაღალი ნათქვამია, კლასიკური ბალეტი, ვამბობთ ხოლმე, და რაღაცა გარკვეული სახე ხატები თუ რაღაცა იმიჯები წარმოგვიდგება, როგორ წესი ეს არის თეატრი, ეგრეთ წოდებულ პაჩკაში ჩასმული ქალი, პუანტებზე შემდგარი და ნუ ყველაზე ესეთი იკონური ამბავი არის მომავალი გეიმი და ესეთი ფოტოპატა, ესეთ წარმოდგენას ქმნის ბადებს, როცა ამ სიტყვებს ვახსენებთ, კლასიკური ბალეტი, ხო? ჩვენ მოკლედ შევეხეთ, საიდან წამოვიდა, როგორ წამოვიდა, მოკლედ რუსეთში ჩამოყალიბდა, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბდა, კი არა, ძალიან განვითარდა ის, რასაც ჩვენ დღეს კლასიკურ ბალეტს უწოდებთ, ხო? და საინტერესოა, ხო, ყოველთვის ამ განვითარების განმავლობაში ეს ბალეტი იყო ძალიან ელიტარული ხელოვნება. ეს არ იყო სახალხო
ჩაოლებრივი რამ და ბუნებრივია ვერც იქნებოდა სახალხო თქვა ბაზრის მოედანზე არ გამვითარდებოდა ასეთი ხელოვნების დარგი და რუსეთში საიმპერატორო კარის ასე ვთქვა და ძალიან მაღალი არისტოკრატიის ხელოვნება იყო და საინტერესო არის და ჩემი კითხვა რაში მდგომარეობს როდესაც მოხდა რევოლუცია რუსეთში შეიცვალა ძალიან დიდად წესწყობილება ხო და დაიწყო საბჭოთა კავშირი რატომ მოხდა რომ ეს ქვეყანა საბჭოთა კავშირი რომელიც სრულებით საწინააღმდეგო იდეოლოგიას ეყრდნობოდა აბსოლუტურად და რომ ყველაფერი სახალხო და ყველაფერი ბურჟუაზიული გადმონაშთი უნდა მოვაშთოთ და გავანადგუროთ, რატომ მოხდა რომ ეს საიმპერატორო კარის ხელოვნება, ესეთი ელიტარული ბალეტი გახდა მთავარი სახე ფაქტობრივად საბჭოთა კულტურის, ხო და კიდევ უფრო კულტივირდა და კიდევ აი რანაირად არის ეს ერთმანეთთან დაკავშირებული. ახლა ნამდვილად არა ვარ მოსწრებული მაგ ისტორიას, ხო? ვერ მაგრამ მე მაინც მგონია რომ რა თქმა უნდა საიმპერატორო თეატრები ეს ცალკე საკითხია იმიტომ რომ იმპერატორი ინახავდა აი ამ თეატრებს მოსკოვშიც პეტერბურგშიც სასწავლებლებს ინ ეს მათი ფრთის ქვეშ იყო ასე ვთქვათ და რა თქმა უნდა ეს გასაგებია ვინაიდან მართლა როგორც თქვით ეს ელიტარულია ეს ძვირადღირებული სიამოვნება სანახაობაც და დასადგმელათაც ძვირადღირებულია საბჭოთა კავშირის დროს იყო შეტევა მაგაზე არის ისტორიები, იყო შეტევა, რომ ეს ყველაფერი მომსპარიყო. გეცოდინებათ, რა თქმა უნდა, როგორ გადაწყვიტეს ერთჩვენიერ დღეს, რომ სიმფონიური ორკესტრებს არ ჭირდება დირიჟორი, იმიტომ რომ ეს არის დიქტატორი. და თვითონ უნდა დაუკრან პერ სიმფონ, იყო ესეთი წარმონაქმნი. რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოუვიდა, დაიშალა მარტივი მამრავლებად ნებისმიერი ნაწარმოები და აღმოჩნდა რომ ეს დიქტატორი, რომელიც მართლა დიქტატორია და უნდა იყოს, იმიტომ რომ ვინც გადაწყვიტა რომ არ იყოს დიქტატორი, იმას არაფერი არ გამოუვიდა ორკესტრთან. Ну, არაფერი. ეს უნდა იყოს. დაახლოებით ასეთივე რაღაც მოხდა ბალეტში ზეთყობა, იმიტომ რომ მე ესე წარმომიდგენია შედარებით ჭკვიანმა და ეშმაკმა ელიტამ, მაშინდელ პოლიტიკურმა ელიტამ, გადაწყვიტა რომ ესეთი ლამაზი, ასეთი დასაწყნარებელი და მათი გაგებით არაფრის მთქმელი ხელოვნება ძალიან გამოსადეგიც კი იქნებოდა აი ამ ხალხისთვის, რომელიც მიაწყდა თეატრს. მე წარმოვიდგენია პირიქით გონია სურათი, რომ ხალხი მაშინ აი ამ ტყაპუჭებში თავშალშემოხვეულები, აი ამ ვალენკებში ჩაცმული ხალხი როგორ მიაწყდა თეატრებს. ვინაიდან თქვენს რომ ეს აღარ არის ელიტარული ხელოვნება, ეს ყველასთვის არის. როგორც კინო ყველას, თეატრი ყველას, მუსიკა ყველასთვის, ხელოვნება ყველასთვის. ხო იყო ესეთი ლოზუნგები. ნელ-ნელა ეს ლოზუნგები თავის ადგილას დადგა და ყველაზე მეტად ყველას აი ეს ლოზუნგი გამართლდა ბალეტში. მე მაინც მგონია რომ იმიტომ რომ მათთვის გედის ტბა არაფერზე არ ლაპარაკობდა გარდა იმისა რომ ლამაზი ქალები და ლამაზი მამაკაცები ხო იდეოლოგიურად არაფერი საშიში იქ არისო არაფერი აბსოლუტურად იქ ქვეყნის რამე დაიდგა მაშინ 20-იან წლებში ახალი მიმართულებაც კი წავიდა ახალი სტილიც კი შემოვიდა იყო ესეთი პეტერბურგელი ბალეტმეისტერი გუსევი ჩვენთანაც იყო თბილისში პირადად ნამუშევარიც ვარ რაღაცაზე რომელმაც თავის მეუღლესთან ერთად მუნგალოვა იყო ესეთი ბალერინა შემოიტანა საცირკო აკრობატული ეს ლიფტები აწევები ისეთი რომ მანამდე არავის არ ქონდა ეს გაკეთებული აბსოლუტურად გედის ტვაში არ არის მსგავსი არაფერი და არც მძინარებზე თუნა აი თავპირის მოსამტრევი რაღაცები რომელიც ნებისმიერ ესტრადაზე იყურებოდა და ეს მართლა სახალხო მაშინდელი ნომრები შერჩენილია ჯერ კიდევ სახალხო ხელოვნებად იმდენად განსაცვიფრებელი სანახაობა იყო ეს რომ ერთი მამაკაცი ქალს ჰაერში ისე აბზრეალებს როგორც უნდა და აი ბუმბულივი და მართლა წონა არა აქვს და აი იქიდან წამოვიდა ეს ტერმინები რომ ბალერინას წონა არა აქვს ბალერინა მშიერია 24 საათი და იმიტომ რომ და ძალიან ბევრი რაღაცა გახალხურდა და გაიხეხა მაშინ ასე ვთქვათ აი ამ მასებში შემოვიდა და კიდე მაქვს ესეთი ეჭვი მთავარი და გადამწყვეტი რომ ბალეტის მსახიობი დღემდე ძალიან ადვილი სამართავია. აი მეც აღარაფერს აღარ ვიტყვი. და რატო?
Galina Ulanova. Met a symbol, balletisas, the subject of Shirisat, Nels Armosadgenia. Galina Ulanova, ertertic, ella the intellectual rida, ella the canatlebuli, Kalia, balletis samkaroshi. I truly that Zalem primitively, Nishnalovit, canatlebuli, Tavis, Signebian, Stilistikian, well, Sodeniana, Rasatsquia, Aramarto, Tavis, Professiashi. Rahatsa Shekhedra Conde, Mas Moskoshi. ოსტანკინოში ტარდებოდა ხოლმე მაყურებელთან შეხვედრა. Უკვე ასაკოვანი იყო და პენსიაზე გასული, პენსიაზე გავიდა, რომ გახდა 50 წლის ზუსტად. ბოლო სპექტაკლი იცეკვა და დაამთავრა ამით. Და მაყურებელმა კითხა, რომ ალბათო თქვენო ბავშვობიდან, ოჯახიდან, დედაც და მამაც ბალეტის მსახიობები და პედაგოგები ყავდა გალინა სერგიევნას. Da dedam da mamam bavshobidan miiqvanes baletze mkholod da mkholod imitoro rom sakhshi damtovebeli aravin ar qavdat da chaabares internetshi peterburgshi da utkhres ro ak unda itskhovro da arundoda zalyan tqioda arundoda ar modioda pekhshi da khelshi sashineleba karga khans da ase vtkvat moitsila chven dakavebulebi vart nakhivari dghe skolashi vart nakhivari dghe teatrshi vart da ahashenes otakhi da kargat iqave Так и тхэсу албато ткуэно могт гамтэс цигнеби да Галина имцочи гаачэра да утхару ици трао ме 50 цламде исети дакавэбули да даглили виқавио ром чэми оцнеба иго логинамде мисла ром давгдэбули гави да дамэдзина ай роца пенсиазе гавэди пирвелат машин гавшале серьёзули нацармоэбеби და ბედნიერი ვარ, ეხლა მაქვს იმისი დრო, რომ ყველაფერი რაც დამაკლდა, ეხლა შევიძინო. აი, ჩემი გულით მაქვს მოსმენილი ესეთი რამ. ეს ერთი. Და რაც ეხება, ეხლა ბალეტის მსახიობის შედარებით ადვილ მართვას, სხვა დანარჩენ მსახიობებთან. ბალეტის მსახიობს არ აქვს ფუფუნება დრამის მსახიობის სიტყვის. შექსპირის დაწერილს როცა შენ კითხულობ, შენ სხვა უჯრედები გეხსნება, ასე ვთქვათ. არ მინდა დავამცირო არავინ, ხო, ჩემი კოლეგა? Шен უკვე მისი სიტყვებით, როცა შენ იორიქს ელაპარაკები, როცა შენ მასხარას თამაშობ, როცა ჰამლეტს თამაშობ, როცა ჰერტრუდას თამაშობ, შენ უკვე იმისიენ, შენია ეს უკვე. Шен ლაპარაკობ, შეიძლება სახშიც წაკვეს ეს ამბავი, რა ტრაგედია იქნება ხო წარმოგიდგენია. ხო, ბალეტის მსახიობ სახში რა მიყვება? დაგლეჯილი ფეხები, გადატვირთული სახსრები და კუნთები და არანაირი ემოცია. Aranaire, ეხანდელი მოცეკვავები კიდე ყოჩაღები არიან, რომ მკლავდებიან ყველაფერს, სახსაც, შვილებსაც, სულ ყველაფერს პრაქტიკულად. 11 წლის ასაკიდან ბალეტის ჯერ სასწავლებლის მოწაფე და მერე უკვე თეატრში მოცეკვავე დამოკიდებულია მასწავლებელზე. Პენსიაზე გასვლამდე ბალეტის მსახიობი დამოკიდებულია მასწავლებელზე. Მისი ბედი თუ ბალეტის მოცეკვავე სოლისტი მაქვს ხედველობაში დაყვა ინდივიდუალობა და შეხვდა პედაგოგს ასევე ინდივიდუალურს. ესე იგი, ეს ორი ადამიანი ერთად უკვე შექმნის გარკვეულ ცხოვრებას. ერთმანეთისგან დამოკიდებული ნაკლებად იქნებიან. Მაგრამ როცა შენ გაქვს ფიზიკური მონაცემები, როცა შენ ხარ სწორი მოცეკვავე, იღებდი ყოველთვის 4-იანებს პლუსით ან 5-იანებს მინუსით, შენ ხარ დამოკიდებული, რომ ეს შეფასება შეინარჩუნა 27-38 წლის ასაკამდე. Და აქედან გამომდინარე, როცა შენ მიდიხარ გასტროლზე, როცა შენ დგეხარ პირველ რიგში, მოგცემენ პატარა სოლოს, შენ უკვე დამოკიდებული ხარ. აი, ძირითადი სამწუხაროდ ესეა. კი ბატონო. Და აი ახლა კლასიკურ ბალეტზე მინდოდა მეკითხა, ხო, თქვა თქვენ ახსენეთ და ისედაც ვიცით ჩვენ ყველამ, რომ
შენარჩუნება ხდება რაღაც დადგმების, ხო, თქვა საუკუნე ზოგის უკვე საუკუნეზე გაცილებით მეტია, ხო? და რაღაცნაირი გზით გადაეცემა ეს ტრადი. მაგრამ თუმცა ამავდროულად რაღაც თქვა ცვლილებები შედის იმაში, თქვა ჩვენ არ შევგვიძლია ვიყოთ ზუსტად დარწმუნებულები როგორი იქნება, როგორი იყო პირველი ჟიზელი და ვერანაირად და ანუ რაღაცნაირად ცვლილება ხდება. ან იგივე თქვა რუსული ბალეტის შემთხვევაში, ხო, ხშირია უყურებთ რაღაცა გადაცემებს თუ ჩანაწერებს, რაღაც სხვადასხვა ადამიანი ყოფილი მოცეკვავები, ახლანდელი მოცეკვავები, ხო, სულ რაღაცა დეტალებს იხსენებენ, რომ ეს კონკრეტული პედაგოგი რაღაცას ასე მაკეთებინებ და ის ისე და არის ამაში დავა და სხვათა შორის ძალიან ისეთიც რაღაცა სისხლიანი ბრძოლები მიდის, რომ ესე არ არის სწორი, ასე არ იყო იქ და ასე უნდა იყოს, ხო? რისი თქვა მინდა ხა რატომ ლაპარაკობ ამაზე? ვთქვათ, მე მეჩვენება რომ ვთქვათ, ეს ტენდენცია იმისი, რომ შევინარჩუნოთ, რაც შეიძლება კლასიკური ბალეტი იმ ფორმით, რა ფორმითაც იყოს, თუმცა კაციშვილმა არ იცი ზუსტად რა იყოს, რა თქმა უნდა, ხო? არის რაღაც მცდელობა სამუზეუმო ექსპონატად ამის გადაკეთება, ცუდი გაგებით არ ლაპარაკობ, მუზეუმი მშვენიერი რამე. ძალიან, კი. მაგრამ ვთქვათ, იმის გათვალისწინებით, რომ სინამდვილეში ეს პრინციპში ცოტათი თავის მოტყუებასაც გავს, ხო, ვთქვათ, თუ ეს ბალეტები დროთა განმავლობაში იცვლებოდა. ესე იგი რაღაც ვთქვათ, პატარა ცვლილებები მასში შედიოდა, ესე იგი ეს ის მაინც არ არის, ხო, ვთქვათ. და ამის პარალელურად პლუს ბალეტმაისტერები მუშაობდნენ და უამრავი ახალი ბალეტი იქნებოდა ვარიანტები და ისედაც ვთქვათ, ახალი ბალეტები ჩნდებოდა, რომელიც უკვე თვითონ იქცა კლასიკად, მეოცე საუკუნის ბალეტები, ხო? აი ამ შემთხვევაში ვთქვათ, რამდენად არის იმის საფრთხე, რომ კლასიკური ბალეტი იყოს აი ესეთი კარგად გაკეთებული სამუზეუმო ექსპონატი და არა ცოცხალი რაღაც, რომელიც, იმიტომ რომ თავის დროზე ეს სამუზეუმო ექსპონატი ხო ცოცხალი პროცესის ნაწილი იყო, როცა გაჩნდა. ზეზვა და მზია ცოცხლები იყვნენ. იმ დროის პროდუქტია, ხო, რომელშიც დაიბადა. კი, თუმცა აღადგინეს. ახლა საფრთხე არ არის, იმიტომ რომ უკვე არის ეს. ეს აღარ არის საფრთხე. საქმე იმაშია, რომ თუ კლასიკური ბალეტი თავის-თავზე ხო არ იტყოდა მაშინ, როცა დაიდგა, რომ მე კლასიკური ბალეტი ვარ, როგორც მოცარტსა, თანამედროვე მე კლასიკური მუსიკა ვარ, რა თქმა უნდა, ის არის და მერე ვნახოთ რა იქნება. აგერ კილიანი ცოცხალია და ეს კლასიკა უკვე მისი ბალეტები კლასიკა. საქმე იმაშია, რომ თუ ეს კლასიკური ბალეტები რაც შემორჩა 18 საუკუნის მეორე ნახევარი და 19 თლიანად ვთქვათ, უფრო სწორად 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან და მეოცე. თუ ეს შემორჩა, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ეს რაღაცა ფასეულია მასში, რაღაცა კარგია. იგივე ჟიზელი, აი მეც ჟიზელი მომყავს ხოლმე მაგალითად, რატო? ჟიზელი არის პირველი ბალეტი, სადაც სოციალური საკითხი დგას. მართალია, ეს არის აი ეს ბულგარული ლეგენდიდან, ეს ვილები, ვამპირები, მკვლელი პატარძლები, რომლებიც აღრჩობენ, პატარძლები, რომლებიც დასაფლავებული არიან საფლავს გარეთ, გზაზე, იმიტომ რომ თვითმკვლელები არიან. და ასე რომ ჟიზელის საფლავზე ჯვარი და ძალიან გადატვირთული სასაფლაო დეკორაცია, მე მგონი, არ არის სწორი. იმიტომ რომ თვითმკვლელია ის, გზაზეა, რატოა რომ ყველა ვინც გახეტიალდება ამ გზაზე, ყველას აღრჩობენ. მონადირეები, ტყისმცველები, შეშისმჭრელები, ძალიან ძალიან ჩახლართული ისტორიაა, მაგრამ შემოტანილია სოციალური საკითხი. უთანასწორობის. მანდამაინც გრაფია ცუდი ადამიანი. და გლეხის გოგო, რომელიც ფერმერის ქალიშვილია ბოლოს და ბოლოს. თავისივე ნახებიდან მოდიან ეს გოგოები, ხო, იმითი ზურგზე მოკიდებული ყურძნით. არ არის თლათ უბედური გლეხის გოგო, გამორჩეულია, სხვანაირია, ცოტა ავათარი, ცოტა ნერვიულია, იმიტომაც მოწონს ყველას. არავითარი კავშირი იმ კორდებალეთთან არ აქვს პრინციპში. ამიტომაც არ მიიღო პირველად პრემიერა პარიზმა. ჯერ ერთი საშედად გადაირტვირთენ პარიზელები პირველი აქტის ყურებით. ძალიან დაირტვირთენ, ძალიან შეწუხდნენ. და მეორე აქტი მე უკვე პეტიპამ მოაგვარა, როგორც სანახაობა ეს თეთრი წუნიკები. მაშინ სხვანაირად იყო, სხვადასხვა ეროვნების პატარძლები იყვნენ და სხვადასხვა ეროვნების კოსტიუმები ეცვათ და იმიტომ ქვია ორსოლის მონა და ზულმა ფრანგი და რა ვიცი, სპარსელი, თურქი რაღაცა და ნუ რაღაცა სასწაული ეკლექტიკა იყო ალბათ. აქ კიდე იმიტომ შერჩა ჟიზელი, ვთქვათ, პრაქტიკულად ხელი ვერავინ ვერ ახლო. ერთადერთი ბალეტია, რომელიც ნუ ხა ძალიან ძალიან უნდა მოინდომო, რომ გააფუჭო. თუმცა ეგეთი შემთხვევებიც მინახავს. იმდენად სრულყოფილია, ძალიან საკვირველია, მუსიკალურადაც კი. იმიტომ რომ თემა აქვს, ლეითთემა აქვს. ქალს ჟიზელს აქვს ლეითთემა, რაც პირველია საერთოდ ეგეთი რამე.
ჩაიკოვსკის აქვს უკვე მეორე თემები. აი ამ ადანს აქვს ქალის თემა. მეორე აქტი დაწერილია სიმფონიურ სტილში, უწყვეტ სტილში. არავითარი დივერტისმენტები იქ არ არის, ვარიაციებიც კი ისე გადადის ერთმანეთში, რომ ტონალურათაც კი კავშირი აქვს. ამიტომ ეს არის ერთადერთი ბალეტი, რომელიც თითქმის ხელუხლებელია, თითქმის. ამას მოსდევს მე რომანტიკული ბალეტი, უკვე ფეერია ბალეტი, ეს სილფიდა. თქვათ, რომელშიც მუსიკა არანაირად არაფერი კაპიკისღირებული ბა არა აქვს, აბსოლუტურად უბრალოდ ძალიან ლამაზი საყურებელია. არ ვიცით, ეს სხვა სტილია, სხვა სკოლაა, რამდენად დაცულია სტილი, მანამ სანამ იქნება ეს დანიური ბალეტის სკოლა, მანამდე ალბათ დაიცვება. ეხა რაც ეხება უფრო აქეთკენ ჩვენთვის, ასე ვთქვათ, ორგანულ და პეტიპას ბალეტებს. გედის ტბა, დინარებზე თუ ნახავი, პირველ რიგში ალბათ მაინც ყველაზე მსხვილი და შენარჩუნებული ბალეტი. მაკნატონა, რომელიც პეტიპას დარჩენილა, არ არის მარტო ისინია ჩანაწერებია, ლაპარაკი ერთმანეთთან ჩაიკოვსკის პეტიპასი და ჩაიკოვსკის ძმის. ჩაიკოვსკი ძალიან უკმაყოფილოა ამ შეკვეთით, იმიტომ რომ თაგვები, ვირთხები, კამფეტები რა არ მოწონს. თუმცა გამოუვიდა მუსიკალურად გამოუვიდა შედევრი, ტრილერი, ანუ მუსიკას არ აქვს, გავიდა გამოვიდა. აი პირველი აქტი მიდის როგორც კინოფილმი. აი ფანტასტიკურად ეგეთი რამე არ არის არსად. ყველაფერ აი ამ კლასიკური ბალეტების მოგვარებას და ისე მიწოდებას, რომ ეს თან იყოს ისტორია, თან იყოს ცოცხალი. ამას ჭირდება ძალიან დიდი ნიჭი, განათლება და ფული. იმისთვის, რომ დაიდგას ძინარემზე თუ ნახავი, ასე თუ ისე შენარჩუნებული აქვს პეტერბურგს ძინარემზე თუ ნახავი. ძინარემზე თუ ნახავი, ესეც სამრავალრიცხოვანია დასი. უზარმაზარი დასი უნდა თუ დადგი მთლიანად. ეხა შეიძლება იქიდან რაღაც რაღაცები ამოიღო, თუმცა ეხა ჩემი გემოვნებით აი ეს ფანტასტიკური პარტიტურა ირღვევა. რაღაცა როგორი გედის ტბას უფრო სხვა პარტიტურა აქვს, უფრო ძვირფასი, უფრო თავშეკავებული, უფრო რაღაც დრამატურგიული. ამას ჟღრიალა ხბოლსდამოს ერთი საუკუნეა ხო გასული საფრანგეთის ერთი მეფე და მე ერთი საუკუნე ამ საუკუნეში უნდა ჩატიოს ეს ყველაფერი ჩაიკოვსკი მაშინდელი მე ლუი მე-14-ის დროინდელი სიმბოლოებით არის სავსე სულ უზარმაზარი დასი ჭირდება ძალიან კარგი სოლისტები ჭირდება და რაც მთავარია ეს არის ბალეტი სადაც მინიმალიზმი არ თამაშობს ეს თუ არ არის გაბრდღვიალებული მაგრამ გემოვნებით რაც ხანდახან აი მაგალითად ნურიევის სპექტაკლებში გაბრდღვიალება და გემოვნება ურთიერთგამომრიცხავია. მისი ბაედერა რო ნახოთ, მე ძალიან მეყვარს ნურიევი როგორც მოცეკვავე, ძალიან და პატივს ვცემ როგორც რაღაც გადამტრიალებელ პიროვნებას. მაგრამ მისი ბაედერა და მისი მაკნატონა რო ნახოთ, ნუ სხვა საქმეა გადატვირთული ქორეოგრაფია, ეგოისტური ქორეოგრაფია, რომელსაც პირველ რიგში თავის თავს აყენებს და არა თქვათ მუსიკალურ პარტიტურას. აი შემიძლია ვთქვა რა რაოდენობის რა თანხა დახარჯული ამ სპექტაკლებში. მსგავსი, ნუ მე არ ვიცი, ნამდვილია ეს ყველაფერი რაც იქ ტრიალებს, გასულელება შეიძლება. თუმცა ნუ მოიკოჭლებს ცოტა გემოვნებაში. ჩემთვის საბალეტო სილამაზის და გემოვნების სიმბოლო მაინც ვირსალაძეა. ამიტომ აი ძველი ბალეტები, რასაც ჩვენ კლასიკას ვეძახით, ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს მიდის ისე, როგორც მაშინ მიდიოდა. დავიწყოთ იქიდან, რომ მამაკაცები ცეკვავენ ვარიაციებს, რაც თავის დროზე არის. ძალიან ბევრი არის ინტერნეტშიც და ძალიან ბევრი ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია უყუროს, ვთქვათ, როგორი იზრდებიან ბალეტის მოცეკვავეები, ხო და რა შრომასთან არის ეს დაკავშირებული, ხო ვთქვათ. გავიდა უკვე ეს პოპულარულ კულტურაში. ყველა მიცის რომ ამ სიფარფატის და რაღაცის ინაზ და ჰაეროგების მიღმა არის ჯოჯოხეთური მართლა ძალიან ძალა პირველ რიგში არის ძალიან ძალა და ღონე. და როგორი სტრუქტურა აქვს ამ საბალეტო განათლებას, ხო ვთქვათ, საიდან იწყებენ და როგორ ნუ ახლა ახლა მაგალითად შეიძლება ბავშვი წაიყვანო 4-3-4 წლის ასაკიდან სტუდიაში, შეიძლება ქორეოგრაფიულ სასწავლებელში წაიყვანო პატარა პირველი კლასიდან, ჩვენ ხო მე-5-დან ვიღებთ 10-11 წელი. უკვე სტაციონარზე მონაცემებით. მონაცემების შემოწმების გარეშე შეგიძლია წაიყვანო თქვა სასწავლებელში პირველი კლასიდან და იქ არის რაღაც ისეთ მოყვარულთა დონეზე ნელ-ნელა. მე ვისაც მონაცემები აღმოაჩნდება, მონაცემები ბევრია, ჯანმრთელობა პირველ რიგში. კუჭი, გული, ღვიძლი, სკოლიოზი. ეს ნუ გამორიცხულია, რამე ჭირდეს აქ. მიდრეკილება სიმსუქნისადმი ჩანს იქ
იმის აქილევსის კაჩაჩების, ასე ვთქვათ, კოჭების სიმაღლე, სიწრილე, ძლის კაცრ სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს. თავი პატარა, კისერი გრძელი, ბეჭები ოდნავგანიერი რაღაცა. არის კი ხა სამხრეთის ქვეყნებში სამწუხაროდ ასეთი კაცრი სტანდარტები ვერ აირჩევა. ჩრდილოეთის ქვეყნებში ბევრია, ძალიან ბევრია. თუმცა ამას ჭირდება რაიონებში სიარული არჩევა, ამას რაიონებიდან ჩამოყვანას პირობები ჭირდება და ასე შემდეგ. ეს ცალკე თემაა. 10-11 წლიდან პირველივე გაკვეთილზე მასწავლებელი, პირველი კლასების, პირველი, მეორე, მესამე კლასების მასწავლებელი იგივეა რაც ქირურგი. პატარა რაღაცას დააშავებს და დამთავრდა. ბავშვი არის მახინჯი უკვე. იმას შეიძლება ამოუვარდეს მუხლის კვირისტავი, შეიძლება ამოუვარდეს, შეიძლება დაეწყოს ბრტყელტერფიანობა, შეიძლება გადახრა, დაემართოს მხრებში ან და საცაშინელება სკოლიოზი და დაუზიანდეს ბევრი შინაგანი ორგანო და ასე რომ პირველი კლასების მასწავლებლები უნდა იყვნენ ყველაზე ყველაზე ფაქიზი და მწოდნე მასწავლებლები ანატომიისაც. Ну, უნდა იყვნენ. ეხა რაც ეხება ინტერნეტში ფოტოებს და მე მაგალითად არ მომწონს, ბავშვს არ ვაჩვენებდი დასისხლიანებული ფეხების. ჯერ ეს ერთი ეს არ არის ტიპიური შემთხვევა. არ არის აუცილებელი, რომ ბალერინას პუანტებისგან ფეხები კონდეს, ტერფები კონდეს, დასისხლიანებული, დაჩირკებული, გადაჭრილი, გადმოჭრილი, დაწეპებული და ნუ არ ვიცი. არ არის ეს აუცილებელი. რა თქმა უნდა, ჩვენც ვიზიანებთ, სისხლიც გამოგდის, შეიძლება ინფექციად შეგვეჭრას, მილიონი დასაცავი საშუალებები იყიდება ახლა და სრულებით არ არის ძნელი დაცვა საკუთარი ჯანმრთელობის და ფეხების. და მე არ მიყვარს ბავშვები, რომ მოყავთ ხოლმე სულ პატარა ბავშვები და სპექტაკლის მერე და რვა თვარიელებიებენ დეკორაციებს, რომლებიც არაფრად არ ვარ გაახლოს გაუნათებელი. უყურებენ, რომ აი პაჩკარა არის, აი ეს გაუფლიანებული ბალერინები, გრიმ წასმული, საშინელი. რომელსაც შორიდან უნდა უყურო, ასე არის გაკეთებული. ბალეტი არ არის ისეთი, ყოველ შემთხვევაში შეიძლება ეხლანდელი თაობა სხვანაირად ფიქრობს, არ ვიცი. ეს არ არის ხელოვნება, რომელსაც ძალიან უნდა ჩაუღრმავდე თუ შენ არ ახარ პროფესიონალი გარედან. შეიძლება ამაში არ დამეთანხმონ კოლეგები პირიქით. იმიტომ რომ ყველას მოყავს ბავშვი და ყველას უნდა რომ სცენაზე აიყვანოს და ახლოს ანახოს და სურათი გადაიღოს მე ამ გაოფლიანებულ მაგნატონასთან რაღაც. კეთილი, ჩვენ აუცილებლად ქართულ ტრადიციაზეც უნდა ვილაპარაკოთ, ხო? იმიტომ რომ არ არის ესე რომ ვთქვა რაღაც საბჭოთა კავშირში ბალეტი ასეთი მნიშვნელოვანი იყო, საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი იყო და არის, შეიძლება ითქვას. თან ყოველ შემთხვევაში ტრადიცია გვაქვს, ნაკლებად დიდი. აი ქართულ ტრადიციაზე ვთქვა, ყველას ავად თუ კარგად სმენია ჭაბუკიანი. კი, კი, კი. იმიტომ რომ შეიძლება სადაც ფულმოკრული მაინც არ გარქონდეს. ხო, ძირითადად მაინც თუ ავად კი, მაგრამ მაინც უფრო კარგად. ხო, პროცენტულად თუ კარგად. კი, და მე თქვა და არა ავად თუ კარგად, არასწორია. ხო, არა, სწორია რა. ხო, თქვა, აი როდის დაიწყო ჩვენთან საბალეტო ტრადიცია, ხო? და როგორ ვითარდებოდა და თქვა, აი ვინ არის ის ადამიანები, თქვა, მოცეკვავები იქნებიან ესენი თუ ქორეოგრაფები? ხოთ ვინც ჩვენ ვთვლით, თქვენ თვლით რომ უნდა იცოდეს ქართულმა მაყურებელმა და მით უმეტეს უმცროსი ასაკის მაყურებელმა, რომ შეიძლება ბევრი რაღაც უბრალოდ არ იცოდეს, ასმენოდეს ყარები. საერთოდ თეატრალური ხელოვნება ახლა რა ჩემგან გასწავლებათ, თუ შენ თვითონ არ უყურებ და შენ თვითონ არ ახარ მომსწრე, მე რამდენი წინდა უამბე ამაზე. შთაბეჭდილება არის რაღაცა 2-3%. ხადი. Ну, сабалето ხელოვნება ალბათ მარია პერინი მაინც მისი სტუდია, რომელიც აქ შემთხვევით შემოხედეილდა და ჩარჩა და ჩარჩა. თავის მეგობართან ერთად ორენი იყვნენ ქალების მეორე მეგობარი, სხვათა შორის იყო შალეპინის პირველი ცოლი. შალეპინი როცა თბილისში იყო. მე რევოლუციის დროს წავიდა ეს მარია პერინი. მარია პერინესთან ჭაბუკიანია გაზრდილი. მარია ბაუერია გაზრდილი. და ასე ძალიან ბევრი, ძალიან. შემდეგი ეტაპი, რა თქმა უნდა, უკვე ეკუთვნის დავით ჯავრიშვილს. რომელმაც აი ეს თეატრთან არსებული სტუდია გახსნა და იყო მისი ბატონ პატრონი, კი არა, პატრონი უფრო. ჯავრიშვილს აყვებიან ლეგენდებს. აი არნახულ დღესაც არიან ცოცხლები ადამიანები, რომლებსაც გაუვლიათ ჯავრიშვილი. მაგალითად არსებობს ესეთი ბალეტის მსახიობი, ბალეტის სოლისტი ვივი მეტრეველი. უსაყვარლესი ადამიანი ჩვენი, გვასწავლიდა კიდეც ჩვენს ქორეოგრაფიულში, რომელსაც გავლილი აქვს ეს ჯავრიშვილის სკოლა.
ჯავრიშვილი იყო მამაც, პატრონიც, მასწავლებელიც, შემნახველიც, დამპურებელიც, ყველაფერი ამათი. მას ჰქონდა უკვე ეს პირველი მცდელობები დადგმა ბალეტის, ქართული ბალეტის. მაგალითად, დღემდე მიდის კამათი, რომელია პირველი ბალეტი, ჭაბუკიანის მზე ჭაბუკი, თების გული რო დაარქვა მერე. თუ მალთაყვა, 2026 წელშია დადგმული. ლილი გვარამაძეც ეკავდა მალთაყვასაც და თების გულსაც. ეს იყო ბალეტი, სადაც ქართული ელემენტები შემოვიდა და არის კამათი. ჭაბუკიანმა შემოიტანა პირველად თუ ჯავრიშვილმა. მე მიმაჩნია, რომ ორივე. პუანტზე იდგა ბალერინა პირველ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში პუანტზე უკვე ბევრი, უკვე კორდე ბალეტიც იდგა. ანუ ჭაბუკიანის შემთხვევაში. ჭაბუკიანმა მზე ჭაბუკი დადგა, უნდა დათო. იქ მერე ამბავი მოხდა იმაზე, რა ქვია, 37-ში დეკადაზე წასასვლელად. სახელი შეუცვალა, იმიტომ რომ ეს მზე ჭაბუკი არ ითარგმნა რუსულად და სამაგიეროდ ითარგმნა თების გული, სერცაგორ. რაღაცა წაინტრიგა იყო. გვიყვებოდა ხოლმე ჭაბუკიან განსაკუთრებული გაბრაზების ჟამს. ამ ისტორიას ხშირად იხსენებდა, როგორ უპასუხა ბერიას კითხვაზე კაკპაჟი ვაიცი ვახტამ ხალხში. ვაშემი მალითვამი ოჩინ პლოხა პაჟივაю. უპასუხა ჭაბუკიანმა. არაფერი არ მოყოლი ამ ამბავს. და დეკადაზე წაიღეს ერთი სცენა მარტო, თების სცენა, სადაც არის ხორუმი და სადაც არის დუეტი აი ამ და ვარიაცია მისი ცნობილია, ჯარჯის ვარ, სადაც ჭაბუკიანი დაფრინავს, შეიძლება ითქვას, დაფრინავს როგორი მონტაჟის გარეშე. ეკრანზე არის შერჩენილი ყოველ შემთხვევაში. ამის მერე ჭაბუკიანი მიდის პეტერბურგში, პეტერბურგში ქმნის, ნუ როგორც მოცეკვავე ხო, ჭაბუკიანი რო დარჩენილიყო პეტერბურგში, ახლა ეს იქნებოდა ამ ხელოვშველებელის სათავეში, რა თქმა უნდა, მსოფლიო სათავეში. თუმცა ნელ-ნელა აზრზე მოდიან ამ ინტერნეტით თუნდაც ახალგაზრდები, რომ ეს არის მოცეკვავე, რომლის ბადალი შეიძლება ითქვას ცეკვარასაც ქვია, იშვიათად შეიძლება წარმოიქმნას და ჯერჯერობით არ ჩანს, თორე მოთხოვნილებები ახლა სხვანაირია უკვე. ცოტა ტექნიკური, კი, ტექნიკური ესთეტიკის მხრივ და ასე შემდეგ. და ცეკვარასაც ქვია და აი ეს ყველაფერი ის, რაც მან დატოვა. მასზე გაიზარდნენ მერე ნურიევიც, პარიშნიკოვიც, ვასილიევიც, ლავროვსკიც, მართლა. მართლა მის მონაპოვარზე. იქ ქმნის პეტერბურგში აი ამ თავის სასწავლო ლაურენციას, რომელიც მე მიმაჩნია, რომ ეხლანდელი ამაზე და შეიძლება მომკლან. ეიფმანსაც კი აქ ლაურენციას გამოცახილი. აი ეიფმანსა თუ მექნა დრო, მე რატომ მგონია ეს გამოცახილი. ლაურენციასი აქ სხვა დანარჩენის ნაკლებად. მერე ჩამოდის ბრუნდება საქართველოში და დარჩა და დარჩა საქართველოში და შეიძლება ითქვას, რომ ქართული ბალეტი, აი ეს ქართული ტრადიციები, ქართული საშენად არ მიყვარს ხოლმე იმის თქმა, რომ ბალეტი არის ბალეტი. ქართული იქნება ეს თუ სკანდინავური იქნება თუ რა იქნება, მთავარია, რომ ბალეტს ჰქონდეს თავისი საკუთარი სიტყვა. იქაც, იქაც ყველგან აბსოლუტურად, მაგრამ ჭაბუკიანმა იმდენად ჩაუყარა ამ სიტყვის წარმოთქმას საფუძველი და ჩაუყარა საქართველოში, რომ მერე მოედო მთელ საბჭოთა კავშირს ამისი ჩაყრილი მარცვალი. აი ის საბჭოთა დრამბალეტი, დრამბალეტი მანამდენაც იყო, იმიტომ რომ ასე თუ ისე შინაარსი როცა აქ ბალეტს არა აქვს მნიშვნელობა, ეს მოგონილია შინაარსი თუ რაღაცა, უკვე რაღაცა ელემენტები დრამბალეტის არის, სადაც თამაშია, სადაც მიზანსცენაა, სადაც შენეუბნები და არა ნომრები ცალკე, შენ მიყვარხარ და რაღაცა და არა დივერტისმენტი, რაც მერე უკან დააბრუნა ვთქვათ ნეოკლასიკამ, სადაც პირველ რიგში უკვე ქორეოგრაფია იყო და აზროვნება ქორეოგრაფისკენ წავიდა, რაც თავისთავად ძალიან დიდი დამსახურებაა. და აი ეს ჭაბუკიანის მიერ ჩაყრილი მარცვალი დრამბალეტის, რომელშიც ცეკვა მაინც პირველია, მე იმიტომ ახსენებ სულ ლაურენციას, რომ ლაურენციაში იმდენი ცეკვაა, რომ ხუთი ბალეტი გამოიჭრება. ეხლა თუ დააპატარავებ და შეამოკლებ და ერთმანეთს მიაბამ რაღაცას, ეს ნაკლებად შეიძლება გამოჩნდეს. გორდა მისი. აი ძველ კიდე რაღაცნაირად მივედმოვედები, მაგრამ არა, მე მგონია რომ არ აღვშევს. მე ხო არა ვარ ლექტორი. გორდა, ლაურენცია, ოტელო, ნაკლებად ამათან შედარებით, იმიტომ რომ ოტელო ჩამოყალიბებული დრამბალეტია, ამან მოახდინა დიდი ფურორი მეორე დეკადაზე უკვე, დიდი ამბავი იყო, ეს არის ნამდვილი შექსპირი და
ერთ სიტყვით, იმას თავისი სიმძიმე აქვს ამ ოტელოს და თავისი პრობლემები აქვს აღსადგენად. იმიტომ რომ ის არის სამ ადამიანზე დადგმული, ჯაბოგიანი, კიკალიაშვილი და წიგნაძე. და ვისაც გინდა შევეკამათები. ამათზე ბევრად უკეთესი მოცეკვავეები რომ დააყენო. ამათ შემსრულებლად სპექტაკლიდან არ დარჩება არაფერი. აი სხვათა შორის ეს მინდოდა მეთქვა, თქვა, იმ უკვე არა კლასიკური ბალეტის ნიშანი ისიც ხომ არ არის, რომ თქვა, ინდივიდუალურ მოცეკვავეზე, მის მონაცემზე, არა მხოლოდ მონაცემზე, არამედ ხასიათზე, მანერაზე მორგებულია ის შედარებით აქეთ გაკეთებული უკვე ბალეტები. არის, ხო, არის ბალეტები. კლასიკურ ბალეტში არის რაღაც სქემები, თითოეულ მოძრაობას თავისი სახელი აქვს და ზუსტად ვიცით როგორ კეთდება. რა თქმა უნდა, კი, როგორ არა, არის ბალეტები, რომელიც ისევე როგორც სასკოლო პროგრამა, აი მაგალითად ბაიადერადან მეორე მოქმედებაში პადაქსიონი ქვია, წვილი და გარშემო, ოთხი წვილი. ეს ყველა მონაიცეკოს. არაფერი განსაკუთრებული და გამორჩეული ამაში არ არის. გედის ტბის თეთრი ადაჟიო სასურველია, რომ იცეკოს ძალიან ლამაზი ხაზებით და ძალიან კაი სმენის მქონე ადამიანმა. რომ იმღეროს ეს, ორი ინსტრუმენტი უკრავს, არფა აკეთებს აკომპანიმენტს და ჩელო და ვიოლინო ერთმანეთს ელაპარაკებიან. ესეთი დაწერილი დუეტი დედამიწის ზურგზე არ არსებობს. თუ ბალერინა უბრალოდ კარგად ცეკვავს და ეს არ ესმის და მის პარტნიორსაც არ ესმის, ეს უკვე სხვა რაღაცა არის. მაგრამ არსებობს ბალეტები, რომლებსაც დგამდნენ ბალეტმეისტერები, მოცეკვავე ბალეტმეისტერები. ამ შემთხვევაში თავისთავად დგამდნენ. ამ შემთხვევაში ჩვენ ჭაბუკიანის პატრონებს, ასე ვთქვათ, ჭაბუკიანი რო ყავს, ძალიან გაგვიღიმა ბედმა, იმიტომ რომ ჭაბუკიანი იყო მოცეკვავეც უნიკალური და ბალეტმეისტერიც საკმაოდ უნიკალური, იმიტომ რომ ეხა იტყვიან, რომ არ ქონდა დიდი განათლება და ყველაფერს ინტუიციით აკეთებდა, არ არის ეგრე. ჭაბუკიანი გაიზარდა პეტერბურგში, სადაც მას თუ არ ქონდა, გარშემო დახვდა წრე, რომელსაც უზარმაზარი განათლება ქონდა. და ლაურენციაზე ისეთი კრიტიკა იყო დაწერილი პირველ სპექტაკლზე, რომ მე მგონი მე გაითვალისწინეს ეს კრიტიკა. მაგალითად დაწერილი იყო ის, რომ ისეთი სიძვირფასის კოსტიუმებიაო, მაშინ რო ეს მოეჩვენა წარმომდგენი ეხლანდელი როე ნახათ რა დღეში იქნებოდა. ისეთი სიძვირფასის კოსტიუმი იყო, რომ იმ საცოდა ფუენტე უეხუნას ის 9-ჯერ იყიდა და გაყიდდაო. რა წარმოუდგენელია. მერე და მერე შემოვიდა უკვე ჟანრული კაბები და არა კოსტიუმები, ჟანრული, რომ ეს მრეცხავი ქალები ქალებს გვანდნენ და არა რაღაცა უშველებლობას. და ამიტომ ვამბობ მე, რომ ჭაბუკიანი როცა დგამდა თავის თავზე, ოტელო გამონაკლისია. ოტელოს პარტიას იმ მავრიტანოს ახლა რა უნდა იცეკო, იქ რა უნდა ისწავლო. ექსპრესია სხეული ხმიანად. აი სხეულის ყველა კუნთის ზუსტად ისევე როგორც შეიძლება არ ქონდა აფრიკული ცეკვები ნანახი მაშინ, შეიძლება ქონდა, არ ვიცი. რასაც ცეკვავენ აფრიკელი მონადირეები. დაახლოებით ის აქედან გამომდინარე ნურიევს ნაკლებად აქვს ეს ნურიევს გათვლილი აქვს თავისი რკინის ფეხები და აბსოლუტურად არა გათვლილი სხვისი ჩვეულებრივი ფეხები, თქვათ. ამიტომ ირღვევა ბევრი რამ. კეთილი და მე მინდა რომ ბოლოს აუცილებლად კითხოთ, ეგეთ რაღაც ყველას ვეკითხები ამას სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელ ადამიანებს. მაინც რა იქნებოდა თქვენი პერსონალური ნაკრები, ასე ვთქვათ. აა, ბალეტების, ხო, აი ამ ჩანაწერების და ისე ვთქვათ, რა უნდა ნახოს ადამიანმა, რომელიც ესე კეთილგანწყობილი და მონდომებულია, რომ გაერკვეს ბალეტში, ესე უცებერ გაერკვა, რთულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არსებობს. ხო, ვთქვათ, არის კლასიკურ, ჩვენ ძირითადად კლასიკურ ბალეტზე ვიაპარაკეთ, მაგრამ არა კლასიკურიც და თანამედროვეც აღსანიშნავია, მილიონია დღეს, ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი კარგი ქორეოგრაფი მუშაობს დღემდე. აი რა იქნება პირადად თქვენი არჩევანი, ვთქვათ, რა უნდა ნახოს, რაღაც პატარსია რომ მოგცე. კი, არა, ეხა ესეთი ეს ცოტა რთულია. მე მიმაჩნია, რომ თანამედროვე ადამიანისთვის თანამედროვე ბალეტების ყურება ბევრად უფრო სასარგებლო და ბევრად უფრო ადვილად გასაგებია. გასაგებიც ეხა ეს სიტყვაც არ მომწონს, მანდა მაინც გასაგებია. აი სტამბეჭდავიდან გამომდინარე. სტამბეჭდავიდან გამომდინარე, მაგალითად იგივე კილიანის ბალეტები. ირჟი კილიანი და ნაჩო დუატო. აბსოლუტური ტალანტი. ამას ვურჩევდი, რასაც ქვია. იქ მაკ გრეგორი ცოტა რთული გასაგები შეიძლება იყოს, აკრამხანი. მაგრამ იმისათვის, რომ მაგალითად აკრამხანის ჟიზელი ნახო,
უნდა კონდეს ნანახი ჟიზელი რა არის საერთოდ. ხო. იმიტომ რომ ის იქიდან გამომდინ, მე რა კარგად უნდა უსმინო, მე მაგალითად შემზარა სრულიად აკრამხანის გამოყენებულმა მუსიკამ უკუღმა დატრიალებულმა. აი, გავგიჟდი, ვის მოუვიდა თავში, ნუ ვის კომპოზიტორს. ძალიან დიდი წარმატება აქვს ნებისმიერი ასაკის და ნებისმიერი ეროვნების და ნებისმიერი ქვეყნის ბალეტის მოყვარულებში ეიფანს. ეიფანი არის ძალიან ნიჭიერი, უდაოდ ძალიან ნიჭიერი, მაგრამ არ ჩამქოლონ, ძალიან ეშმაკი ბალეტმესტერი. ეიფმანმა იპოვა არაჩვეულებრივი ენა იმისთვის, რომ ყველა მოყუროს. ნეოკლასიკა გინდათ, ნისმეტი რა არის, დასიყავს უნიკალური. მე არ ვიცი ასეთი შესაძლებლობების დასი, არ ვიცი ესეთი ფიზიკური, საერთოდ რო იყვანენ აუდიციონზე, ადამიანს ერთი წლით ტოვებენ და უყურებენ, ცოცხალია, გადარჩა, მაშინ მერე იყვანენ. ისე მარტო მონაცემებით არა. ეიფმანმა ფანტასტიურად გამოიყენა თანამედროვე განათების შესაძლებლობები. ისეთი შესაძლებლობები გამოიყენა, რომ ხანდახან გონია, რომ ხო არ მატყუებს და ამის ხარჯზე ხო არ გადის. სიუჟეტები გამოიყენა, ნუ დასტაევსკიზე ნაკლებს არ გაგდო. ხო, ძალიან სერიოზული ლიტერატურა. ძალიან, მაგრამ ამას ყველაფერს აკეთებს, როგორ იცით, რომ დრამბალეტის მოყვარული კმაყოფილია, რომ აი, ხო მოვბრუნდი დრამბალეტისკენ. მე ვამბობ, რომ კი, მაგრამ დრამბალეტისკენ ვერ მოვბრუნდით, იმიტომ რომ მუსიკა არ არის ორიგინალური დაწერილი და მე ხანდახან მის მუსიკალურ არჩევანში ცოტა რაღაცები, აი რაღაცები არ მომწონს, რაღაცები მე მომწონს მუსიკალური არჩევანი, როცა მე ვერ ვცნობ მუსიკას. აი მაგალითად, არ გამომივიდეს რეკლამა, როცა გოგი ალექსიძემ დადგა ბერგის ლულუ სუიტაზე ელექტრა, მე ის მუსიკა ვერ ვიცანი. იმიტომ რომ ერთმა ძალიან განათლებულმა მუსიკოსმა დამირეკა და მითხრა, რომ სად იპოვნეთ ეს მუსიკაო? ლულუ სუიტა ამეთ რას მელაპარაკებიო? წარმოგიდგენთ, აი მე მაშინ ვცემ პატივს ბალეტმეისტერს, როცა ჩემთვის ეს მუსიკა ზუსტად დაემთხვევა იმას, რაც მან წარმოვიდგინა და რაც მან დაინახა. და როცა მე შუბერტის სიმფონიის მეორე ნაწილს ვცნობ და ჩაიკოვსკის მეხუთე სიმფონიას ვცნობ და ვერაფრით ვერ ვუსადაგებ იმას, რაც ხდება სცენაზე, ჩემთვის იგივე ჭირს მაგალითად როლან პეცის პიკის ქალს. აი რა ვქნა მეექვსე სიმფონიას. ვერ ვხედავ აი ამ პამფლეტში მეექვსე სიმფონიას ვერ ვხედავ და რა გავაკეთო. Ну, ერთ სიტყვით, ძალიან ეს შეიძლება ძალიან სუბიექტური მდგომარეობა, მაგრამ მე მაინც ვურჩევდი თანამედროვე ადამიანს, რომ ენახა როლან პეცის ბალეტებიც, ეიფანის ბალეტებიც. როცა ჩვენ რაღაც გვეშველება და გავიხსნებით, მე ძალიან ვურჩევ ახალგაზრდობას, თუმცა არც ერთ სპექტაკლს არ აკლდა, მარიამ ალექსიძის გალაქტიონის ლექსები ნახოს. გალაქტიონი. დანახი გაქვთ ალბათ. ხო და აი, ჩემთვის მაგალითად ეს დიდი მიღწევა არის, როცა შენ თანაც ყოჩახ ახალგაზრდა ბალეტმეისტერს, რომელმაც სიტყვა კი არ გაახმოვანა, სიტყვის მუსიკაზე დადგა სპექტაკლი. და როცა შენ ერთდროულად ლექსის მოსმენაც არ გინდა, ერთ სიტყვით იქ ძალიან ბევრი ფაქტორია, თვითონ უნდა გაერკვიოს ადამიანი ამაში. მერე უნდა მოუბრუნდეს ამ გედის ტბას და ძინარემზე თუ ნახავს. ანუ აჯობებს თქვათ თანამედროვე და აუცილებლად აჯობებს, იმიტომ რომ იქ დაეძინება პირველ ნახვაზე და აქ არა. თუნდაც კილიანის ეროტიული ბალეტები, თუნდაც ნაჩო დუატოს ისა რა ქვია, მისივე აი ესეთივე ძალიან ძალიან გულწრფელი და გახსნილი და ხანდახან სკანდალური ბალეტები. მეტ საშუალებას იპოვის იმისთვის, რომ დაждდეს და უყუროს და არ დაიძინოს. და მე რეიტყვის შეიძლება თქვას, რომ აბა ერთი ვნახო ჩაცმული, როგორ გამოიყურება ეს. ხო, აი მე მაქ ხანდახან ეს გრძნობა, რომ ვამბობ, რომ აი მე ხა ცოდვა არის ამისი ჩაცმა. ამბობთ, ეს კარგი შეხოთვის არ ველოდი ესეთ განვითარებას. ამრომ თქვათ აჯობებს, იმიტომ მე მეჩვენებოდა, რომ თქვათ თანამედროვე ქორეოგრაფია უფრო რთულია აღსაქმელად. როგორც ქორეოგრაფია რთულია, მაგრამ ხო თვალი უყურებს, მე ხო არ ვიცი რას ვუყურებ, ქორეოგრაფიას თუ ქიმიურ რეაქციას. ჩემთვის ახლა ქიმიური რეაქცია ძალიან ლამაზი საყურებელია, მაგრამ ხო არ ვიცი რა ხდება. ჭიქებში რაღაცები ხო არის, არა, მაგრამ ნუ არ ვიცი ახლა, ვერ დავწერ რა არის. ზუსტად ისევე არის ესეც. და ის იასამნის ფერიის ქორეოგრაფია არაბესკებისგან შემდგარი რთული აღსაქმელი.
არ არის ახსენოთ ბატონო ხო ეს რო უყურებ არის დაუშვეთ პინა ბაუშს მაგალითად აი პინა ბაუშს რო უყურებ ხო შეიძლება დადგე დაიყენო წინ ეკრანი და დაიწყო მოძრაობა ხო ესეც ხო რამხელა ამბავია აი ხა მაგალითად ჩემი შვილიშვილი კი დიდია უკვე მაგრამ წლინახევრის ასაკიდან გავზარდა თეატრში რო ვეუბნები ამ ადამიან სპექტაკლზე გინდა ბილეთი მან უკვე ზუსტად იცის უნდა თუ არა ბილეთი კეთილი, უყუროთ ბალეტს. არ არის ეს ინტერესო ამბავი. უყუროთ ყველანაირ ბალეტს უყუროთ. ისეთსაც კლასიკურსაც და თანამედროვეს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.